ქალაქაურში 20-მდე სოფელი დაიმეწყრა, მათ შორის რამდენიმე გარე სამყაროს მოწყდა. მეწყრული პროცესები საერთო ჯამში 60 ლოკაციაზე განვითარდა. ადგილზე გზის გაწმენდითი სამუშაოები მძიმე ტექნიკით ხორციელდება. უხმა ნალექმა დააზიანა ელექტროგადამცემი ბოძებიც. სწორედ ამიტომ სოფელ თხილნარსა და მიმდებარე დასახლებებს ელექტროენერგიის მიწოდება შეზღუდული აქვთ. მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები დამესხველ ტერიტორიებზე. მუნიციპალიტეტის მერიის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ მათი თქმით. საცხოვრებელ ადგილებს შეისწავლიან და მათ შესაბამისად დაეხმარებიან.